ოზურგეთის რაიონის სოფელ შრომაში უსახლკარო დარჩენილი ნათელა ფუტკარაძე დახმარებას ითხოვს ის ორ არასრულწლოვან შვილთან ერთად ღამეს ფიცრულში ატენებს. ფუტკარაძეებს საცხოვრებელი სახლი ორი წლის წინ მეწყერმა დაუნგრია. მას დახმარებისთვის არაერთხელ მიმართეს ოზურგეთის რაიონის გამგეობას, თუმცა უშედეგოდ. მეორე წელია იქ დავდივართ და არაფერი არ იყო დაგეხმარებით, არაფერი არ გეხმარებიან და რა ვიცი, 10 დღე გადაითვალიო და ჩამოვალთო. და სადმე არ წავსულა და სახში ვიყავ, ველოდი არ ჩამოვიდნენ კიდე. ყავს ამჟამად სკოლის მოსწავლეები, ბავშვებს არა აქვთ ელემენტარული პირობები, არა აქვთ სამეცადინო ოთახი, ერთი პატარა, აი თვითონ თქვენ ხედავს, რას წარმოადგენს. ეს წარმოადგენს საკუჭნავოს, მისაღებს, საძინებელს, ბავშვების სამეცადინოს, მოკლედ ეს ერთი 10 კვადრატიანი ფართობი ყველაფერს შეადგენს.